ჩემო კარგებო. დღეს 1 ნოემბერია და მინდა შემოგთავაზოთ პირველივე დღიდან ძალიან მაგარი გათამაშება. სულ მეყოლება 6 გამარჯვებული. ეს გათამაშება ეხება მთლიან ქართულ სტრუქტურას, მთლიან ჩემ სტრუქტურას. ყველა იმ ადამიანს, ვინც გააკეთებს 600 ქულა და ზევით შეკვეთას 1 ნოემბრიდან 5 ნოემბრის ჩათვლით. გამარჯვებული გამოვლინდება 10 ნოემბრამდე. და რამდენი გამარჯვებული გვეყოლება და რას მოიგებენ გამარჯვებულები. ესე იგი, ჩვენ ჯამში გვეყოლება სულ 6 გამარჯვებული და მოდი გაჩვენებთ რას მოიგებთ თუ მიიღებთ აი ამ გათამაშებაში მონაწილეობას და ერთ-ერთი გამარჯვებული აღმოჩნდებით. ერთი გამარჯვებული მიიღებს აი ამ უმაგრესი კერატინის ნიღაბს, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნაა საქართველოში უკვე. ვათამაშებთ ორ სუნამოს, მამაკაცის სუნამოა ორივე, აი ეს ორი სუნამო თამაშდება, ასევე ნაკრებში თამაშდება აი ეს სამი პროდუქტი, მიცერალური წყალი, ბრინჯის პილინგის გელი და დამატენიანებელი შრატი, მშრალი ტიპის კანისთვის. ასევე, ვისაც არ ჭირდება შრატები და ნუ სუნამოები, შეიძლება სახის მოვლის პროდუქტები ჭირდება და ეს ორი სახის ნივთი თამაშდება. ანუ ნახეთ, ვინც იქნება გამარჯვებული, ერთი გამარჯვებული მიიღებს ამ ორ პროდუქტს ერთად. შემდეგი გამარჯვებული მიიღებს აი ამ სამ პროდუქტს ერთად, ანუ ნაკრების სახით თამაშდება ჩემო კარგებო. ერთი კერატინის ნიღაბი ერთ გამარჯვებულს და სუნამოებიც ასევე თითო-თითო გამარჯვებულს და ბოლო, ასე ვთქვათ, მიქსი, ბიბი კრემი და ტუჩსაცხი. ანუ სულ ჯამში გვეყოლება 6 გამარჯვებული. მინდა გისურვოთ ყველას წარმატებები და საუკეთესო თვის დასრულება.